Dilam shudo bisa mogisal bebet objektiv is spenalu da magurebelo orshabati dila ati saati da ozdaati tuti rats nishnauts imas traditsiulat rob etershia gadatsema gazet bankebi da finansebis saati. Me jurnalisti Georgi Georgadze tsaviqvan dges chvens gadatsemas da minda akve tsarmogidginot chveni dgevandeli programis stumari batoni Irakli Tedoradze. Madloba Irakli, dges stumrobistvis chven programashi, samartlis eksperti, ekonomisti. Soret mastan ertat chven shevestebit imovikhilot chveni dgevandeli ekonomikis da chveni dgevandeli biznesis avanchavani. Ratkma unda gvaqs tkveni იმედი რომ იქნება ჩვენი გადაცემა ტრადიციულად ინტერაქტიული, გაგვიზიარებთ თქვენ მოსაზრებებს და დაგვისვამთ კითხვებს, რომელზე პასუხსაც ირაკლისთან ერთად შევეცდებით მოგაწოდოთ. მაგრამ მანამდე მოდით ტრადიციულად ასევე მინდა გაზეთ ბანკები და ფინანსების დღევანდელი ნომრის მოკლე მიმოხილვა შემოგთავაზოთ. მაშ ასე. ბანკები და ფინანსების დღევანდელი ნომერი ეხმაურება ეგრეთ წოდებული ამომღები კომპანიების, ანუ საკრედიტო ბიუროების ბიზნესს და გამხსნელ მასალად მკითხველს სთავაზობს პუბლიკაციას სათაურით. როგორ ატერორებენ ტრიბა, საკრედიტო ბიურო და სხვა პრობლემური სასხების ამომღები კომპანიები ბანკების კლიენტებს. პუბლიკაციაში გახსნილია და ახსნილი ამ ამომღები კომპანიების მუშაობის სტილი და სქემები და იქვე მოცემულია კონკრეტული რეკომენდაციები თუ როგორ უნდა იურთიერთობოს პრობლემური სასხის პატრონმა ამ კომპანიებთან. მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად საინტერესო და ამავდროულად პრაქტიკული ცოდნის მომცემი პუბლიკაციით იწყება დღეს ბანკები და ფინანსები. გაზეთის მეორე გვერდი ტრადიციულად ეთმობა რუბრიკას ეკონომიკური პანორამა, საიდანაც კითხველი შეიტყობს 20-30 ექსპერტის მიხეილ დუნდუას მოსაზრებას, რომ 2-40 არის ის ნიშნული, სადაც სტაბილურობის ხაზი იპოვნა ლარმა. რომ მთავრობის მოსაზრებით საგადასახადო რეფორმა ეკონომიკურ ზრდას დააჩქარებს. რომ ცნობილი ბიზნესმენი ალექსანდრე მაშკევიჩი მზადაა საქართველოს სამედიცინო და ფარმაცევტულ სექტორებში სოლიდური ინვესტიცია განახორციელოს. ეს გასული კვირის ის ეკონომიკური სიახლეებია მოკლედ, რომელთაც ბანკები და ფინანსები კითხვალს მეორე გვერდზე სთავაზობს. რუბრიკით მთავარი ბანკები და ფინანსები მესამე გვერდს უთმობს მაკა ვარადაშვილს, რომელიც ორ საინტერესო მასალას წარმოადგენს. პირველი, რომ კობა გვენეტაძე ეროვნული ბანკის პრეზიდენტად მოიაზრება, და მეორე, რომ ქონებით უზრუნველყოფილი სასხლების მოცულობა კატასტროფულად იზრდება. რუბრიკით ეკონომიკსი მეექვსე გვერდზე გაეცნობით ინფორმაციას მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტების თაობაზე. ესენია ანაკლიის პორტი და კურორტი თეთრუმდე. მეშვიდე გვერდზე კი ნახავთ მართლაც ძალიან საინტერესო ინტერვიუს საქართველოს ფერმერთა ასოციაციის დამფუძნებელსა და ხელმძღვანელთან ნინო ზამბახიძესთან. მერვე გვერდი ეთმობა საგადასახადო სისტემის ესტონური მოდელის არსს და ჩვენს რეალობასთან მისი მორგების პერსპექტივას. იქვე მსჯელობა იმის თაობაზე, თუ რას მოიტანს ირანთან სავიზო რეჟიმის გაუქმება. შემდეგ გვერდებზე ბანკები და ფინანსები გთავაზობთ ინფორმაციას ახალგაზრდა ფინანსისტა და ბიზნესმენთა ასოციაციის მიერ შექმნილი ეკონომიკური ინდექსის, ფანასკერტელის ინდექსის შესახებ. ეს ფარმაცევტული ინდექსი მედიკამენტების ფასების დინამიკაზე ყოველთვიურ ჭრილში დაგვირვების საშუალებას იძლევა. იქვე ასევე აფბას მოსაზრება იმის თაობაზე, რომ ბილაინის მიერ კავკასუს ონლაინის საცალო ქსელის შესაძლო შეძენის საკითხი პოლიტიკურ ჭრილში გადატანა არასწორია. შემდეგ გვერდებზე საინტერესო და სასიხარულო ინფორმაცია. კერძოდ ის, რომ ქართული საწარმო დელტა მოლდოვას სეტყვის საწინააღმდეგო სისტემებს მიაწვის. იმავე გვერდზე თესეუ ანალიზისა და პროგნოზირების ცენტრის წარმომადგენლის ვახტანგ ჭარაიას მოსაზრებები ანაკლიის პორტის პერსპექტივის თაობაზე. რუბრიკით კომპეტენტური აზრი ბანკები და ფინანსები გთავაზობთ ეკონომიკის დოქტორის ზურაბ გარაყანიძის ანალიტიკურ სტატიას სათაურით კრიზისების მართვის საბჭო თუ ეროვნული უშიშროების საბჭო. საკითხით დაინტერესებული მკითხველისთვის მართლაც საინტერესო პუბლიკაციაა. რუბრიკიდან მსოფლიო ეკონომიკა კითხველი შეიტყობს, რომ გერმანიაში ბერძნული სცენარის გამეორებას არ გამორიცხავენ, რომ უკრაინა გაზპრომის გარეშეც გადარჩა, რომ სოროსის მოსაზრებით რუსეთი 2017 წელს გაკოტრდება და რომ სავალუტო ფონდი ბაქოს რეფორმებს და მოქნილ სავალუტო კურსს ურჩევს. აი ასეთია ბანკები და ფინანსების დღევანდელი ნომერი, სადაც წარმოდგენილ მასალებთან ერთად კიდევ ბევრ სხვა საინტერესო პუბლიკაციას გაეცნობით. ახლა კი მინდა დაუბრუნდე ჩვენს დღევანდელ სტუმარს ირაკლი თედორაძეს, სამართლის ექსპერტსა და ეკონომისტს. კიდევ ერთხელ მადლობა ირაკლი დღეს სტუდიაში მობზანებისთვის. ორშაბათი დილა ცოტა უხერხული გამოსანახია დრო სტუდიაში სტუმრობისთვის და მადლობას გადაგიხდი კიდევ ერთხელ. დღეს არის მნიშვნელოვანი დღე. დღეიდან კვლავ უვიზო რეჟიმი ამოქმედა ირანთან.
მოდი ამ საკითხით დავიწყოთ ჩვენ საუბარი და შემდგომ სხვა მნიშვნელოვან თემებზე გადავიდეთ. შენი აზრით, რას ნიშნავს ეს ქართული ეკონომიკისთვის? Რა პერსპექტივა და რა რისკ ფაქტორებია ამ გადაწყვეტილების მიღმა? მოგესალმები გიორგი, მოგესალმები თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის და პასუხს გავცემ ესეთი კუთხით. მართალი ბრძანდებით, აქ არის დადებითი და უარყოფითი მხარეები. პირველ რიგში მოდით ვისაუბროთ იმ დადებითზე, რაც შეიძლება მოყვეს ამ მოვლენას. ეს არის, რა თქმა უნდა, გამარტივებული ინვესტიციების საშუალება იმ მოქალაქეებისთვის, რომელიც გვეწვევიან ჩვენ გარკვეული კაპიტალ დაბანდებების მიზნით, მაგრამ განვიხილოთ ესეთი თემა, რომ ირანი არ არის ის ქვეყანა, რომელიც საქართველოში დააბანდებს მილიარდობით დოლარს ან მილიარდობით ევროს, ხო? უმეტესწილად მე ვფიქრობ, რომ საქართველოს მაინც ეწევა, ესე ვთქვათ, მეორე ეშელონის და შეიძლება მესამე ეშელონის ბიზნესმენები, რომელიც გარკვეული პატარა მცირე და მიკრობიზნესში დასაქმებიან, რასაც ჩვენ ვხედავთ დღესდღეობით ქართულ ბაზარზე, როდესაც იყო ვიზიანი მიმოსვლა. კი, შეიძლება ვიღაც შეგვედაოს, რომ არც ეს არის ცუდი, მე ვფიქრობ. არა, ცუდი ნამდვილად არ არის, მაგრამ ამას ახლავს ნეგატიური ფაქტორი ის, რომ ამ ხალხთან ერთად საქართველოს მოაწყდება ნაკადი, რომელიც გაკონტროლებად ჩვენთვის იქნება, ესე ვთქვათ, რთული და შეიძლება ვთქვათ, რომ დავსვათ ესეთი რიტორიკული კითხვა, რამდენად ძად არის საქართველოს სამსახურები, სახელმწიფო იქნება პოლიცია, იქნება თუ იმიგრაციის სამსახურები, გააკონტროლოს ესეთი მიგრაცია, იმიტომ რომ როგორც ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, გეუბნებით უცხოელებთან მუშაობის, ირანი არის ის ქვეყანა, რომლისთვისაც საქართველო არის მიმზიდველი საცხოვრებლად, გამომდინარე იმ პირობებიდან, რასაც ჩვენ თავაზობთ და რასაც ჩვენ მივახციეთ. კი, ზოგისთვის ავია, ზოგისთვის ცუდია, მაგრამ ირანთან შედარებით ჩვენ დღეს გარკვეულწილად ცხოვრების სტაბილურობის და ამისთვის მე ვფიქრობ, ერთგვარად სარკმელიც არის ევროპისკენ. რა თქმა უნდა, პლატფორმაც, ბაზისიც დასავლეთთან გარკვეული ბიზნეს კონტაქტების დასამყარებლად. გეთანხმებით, როდესაც ჩვენთან ეკონომიკის და სამართლის საბჭოში მოდიან გარკვეული კონსულტაციებისთვის, პირველი კითხვა, რომელსაც უცხოელისმოს, ანუ ირანი და აფრიკის ქვეყნებს გულისხმობ, ეს არის, რამდენად შესაძლებელია, ანუ კითხვის ინტერპრეტაციაზე, რამდენად შესაძლებელია თუ მე დავარეგისტრირებ ბიზნეს საქართველოში, რომ გავხდე, ესე ვთქვათ, პარტნიორი ევროპისთვის. ერთადერთი კითხვა, რაც აინტერესებდი, რადგან უკვე გავრცელებულია და არავისთვის არ არის დამალული ინფორმაცია, რომ ევროპასთან ასოცირებულად ვითვლებით, სავაჭრო ხელშეკრულებებზე გვაქვს მოწერილი ხელი და გამომდინარე აქედან საქართველომ ჰპოვა ის გარკვეული უპირატესობა სხვა ქვეყნებთან ერთობაში, თუ რატომ უნდა დააბანდოს, თუნდაც მცირე და საშუალო მეწარმე საქართველოში ფული. გამომდინარე აქედან ეს კარგი, ეს გაზდის გარკვეულწილად ეკონომიკას, შეიძლება შეიქმნას სამუშაო ადგილები ქართველებისთვისაც, იმიტომ რომ ჯერჯერობით უმეტესწილად, რასაც ესეთ ქვეყნებიდან ჩამოსული ადამიანები აწარმოებდნენ ბიზნესს, იქ უმეტესწილად საოჯახო ბიზნესივით მოისაზრებოდა და მაქსიმუმ რამოდენიმე ქართველი. მე ვიმედოვნებ, რომ ისინი დაიწყეს. მაგალითად, რა ტიპის საოჯახო ბიზნესები არის? ეს არის პატარა მაღაზიები, რესტორნები, ეს არის ქვა, მარმარილო და სხვა საშენი მასალების ბიზნესი, ანუ სპექტრი, რა ბიზნესი შეიძლება შემოიტანონ ირანიდან მოქალაქემ, ეს არის ძალიან დიდი. თვითონ ირანის ბაზარიც უკვე საქართველოსთვის მიმზიდველი ხდება, რადგან უკვე ირანი დაინტერესებულია, ასე ვთქვათ, ხორცის პროდუქტების და სასოფლო-სამეურნეო პროდუქტებით ვაჭრობას. და მტკნარი წყლით. კი. მტკნარი წყლის პრობლემა ზოგადად უკვე არა მარტო ირანისთვის, არამედ შეიძლება მთელი მსოფლიოსთვის მალე პრობლემა გახდეს გარკვეული მიზეზების და გამო. გამომდინარე აქედან, საქართველოს მთავრობამ და გარკვეულმა მისმა ორგანოებმა, რომელიც წარმოადგენს მას, უნდა შეძლოს ამ მიგრაციის კონტროლი. ოღონდ კონტროლი კარგი გაგებით, რათა ქვეყანაში არ შემოვიდეს ისეთი ტიპის ელემენტები, რომელიც კრიმინალურ კუთხეს საფრთხეს დაამძიმებს, დიახ, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ გარკვეულწილად ირანი იყოფა, როგორც უნდა ისე შეიარაღებად და გამომდინარე აქედან ცოტა შეიძლება პრობლემები იყოს. ეს პრევენციული ზომები გასატარებელია, მაგრამ არავითარ შემთხვევაში არ მიიღოს ისე მსმენელმა, რომ მე წინააღმდეგი ვარ უვიზო რეჟიმის. არა, უვიზო რეჟიმი რაც შეიძლება მეთ ქვეყანასთან უნდა იყოს, მაგრამ ეს უნდა იყოს მონიტორინგის საფუძველზე და სახელმწიფო და მისი ორგანოები ყოველდღიური მუშაობით უნდა ცდილობდნენ, რომ შექმნან, რა თქმა უნდა, სტაბილურობის გარემო.
Irakli, მოდი ცოტა გლობალური კონტექსტი განვიხილოთ ირან-საქართველოს, საქართველო-ირანის ურთიერთობის გაზი. Საუბარია იმაზე, რომ ირანს შეუძლია საქართველოს გაზით, ბუნებრივი აირით, პრაქტიკულად სრულად მომარაგება და რომ ეს არის ალტერნატიული საშუალება დღევანდელი მომწოდებლებთან მიმართებაში. Არის ასევე საუბარი იმაზე, რომ შესაძლოა სულაც ბუნებრივი აირი გაიცვალოს მტკნარ წყალში. Ოდეს რთული ინფრასტრუქტურული პროექტი იქნება ალბათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოსაზრების დონეზე მსმენია ასეთი რამ. Როგორ ფიქრობ, ბუნებრივი აირი და ირანი რამდენად საინტერესო და რეალური იქნება და მისაღები საქართველოსთვის? კი ბატონო, მოგახსენებ ჩემს აზრს, აქ უკვე ჩვენ აღარ გვაქვს საუბარი მხოლოდ გაზის მოწოდებაზე ირანთან და მის სტაბილურობასთან. ჩვენ თუ შევძლებთ, რომ ირანთან დავამყაროთ სტაბილური ურთიერთობა ამ მხრივ, ჩვენ ვხდებით გარკვეულ წილად დამოუკიდებელი რუსეთის გავლენიდან და გაზპრომის თემას გავემიჯნებით. აღარ გვექნება საფრთხეშემცველი და სარისკო ურთიერთობები მომავალში ისეთ ქვეყანასთან, რომელიც არასტაბილურია მის საგარეო ურთიერთობებში და ხანდახან ესე ვთქვათ ისტერიკებითაც გამოირჩევა მისი საომარი მოქმედებებით. გამომდინარე აქედან მე მივესალმები ირანთან ყოველგვარ საქმიან ურთიერთობას, როგორც ბიზნესის კუთხით, ასე დიპლომატიური და პოლიტიკური კუთხით, რადგან მოდით გავიხსენოთ წარსული ისტორია, როდესაც ირანი გარკვეულ სერიოზულ როლს თამაშობდა პოლიტიკურ ცხოვრებაში, როდესაც გულისხმობ 40-იანი და იქით წლებს, როდესაც ირანი იყო მეტად სტაბილური სხვა გარემოსთვის. დღესდღეობით ჩვენ ალბათ უნდა ვიკისროთ ის როლი, რომ დავანახოთ მსოფლიოს, შეიძლება ეს ამბიცია, მაგრამ დავანახოთ მსოფლიოს, რომ ირანთან შეიძლება ცივილიზებული ევროპული ურთიერთობები საწყობა. თუ ჩვენ ამ პლატფორმას შევქმნით და თუ ირანიც თავის წელ იშრომებს მის თავზე, რომ ის იმიჯი და ის კლიშეები, რომელიც ირანზე დღეს გავრცელებულია განვითარებულ სამყაროში, დაარღვიოს და მისი, ესე ვთქვათ, კეთილი სახელი დაამკვიდროს პოლიტიკურ ბაზარზე, მაშინ მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ურთიერთობებს იქნება ძალიან დიდი პერსპექტივა და შეიძლება ითქვას, რომ საქართველო ირანისთვის, ესე ვთქვათ, გახდეს როგორც ბრმისთვის არის გამცილებელი. აი, ირანმა თუ ეს კარგად გაანალიზა მის პოლიტიკურ დაგეგმარებაში და მის მსოფლიოსთან ურთიერთობის აწყობაში, საქართველო მან შეიძლება გამოიყენოს როგორც, ესე ვთქვათ, მეგზურიდან გზამკვლევი განვითარებულ ქვეყნებთან ურთიერთობის ასაწყობად. საქართველო ირანის ურთიერთობა არ არის მხოლოდ ჩვენი ურთიერთობა, ამას აკვირდება მთელი მსოფლიო, რადგან არც თუ ისე შორეული წარსულის წინ ირანთან ურთიერთობა არ სურდა არავის. გამომდინარე აქედან მე ვთვლი, რომ ირანთან სწორი პოლიტიკური და ეკონომიკური ვაჭრობით საქართველოს შეიძლება იმაზე მეტი სარგებელი მიიღოს, ვიდრე ეს მას ჰქონდა იგივე რუსეთთან ან აზერბაიჯანთან ნავთობის მხრივ ურთიერთობაში. გამომდინარე აქედან ეს ჩვენთვის უნდა გახდეს სტრატეგიული პარტნიორი და ასევე ჩვენ უნდა ვიზრუნოთ, რომ ირანს მხოლოდ მტკნარი წყალი კი არ შევთავაზოთ, არამედ ჩვენი სოფლის მეურნეობაში გავაკეთებინოთ ინვესტიცია, იმიტომ რომ მე ვიცი გარკვეულ წილად, რომ ირანში ძალიან დიდი პრობლემა არის საკვების და ნატურალური საკვების. ამასთანაც მოვისმინე რადიოში ესევე, რომ სოფლის მეურნეობის სააგენტომ ჰალალის წესით სასაკლაოების და ფერმების შექმნის ინიციატივით გამოვიდა, რათა ირანთან და არაბულ ქვეყნებთან შეძლოს სწორი ვაჭრობა. ჩვენ ვიცით, რომ მუსლიმებისთვის ჰალალის წესი არის ერთ-ერთი ფუძემდებელი, რათა მათ მიიღონ საკვები და იქ, ანუ ღორის ხორცის პრობლემა რო აღმოფრქვილი იქნას. გამომდინარე აქედან ეს არის ძალიან პერსპექტიული ურთიერთობები, თუ ამას ბოროტად არ გამოიყენებს რომელიმე მხარე. ჩვენ გვინდა წინდა ხედულობა და ჩვენ გვინდა მაქსიმალურად მეტი სარგებელი ჩვენი ქვეყნისთვის და შემდგომ უკვე ირანთან ურთიერთობა არ უნდა იქცეს განვითარებული ქვეყნებისთვის გარკვეულ საშიშროებად. ანუ საქართველომ უნდა შეძლოს, რომ არც ირანთან დაიკლოს სარგებელი და არც ევროპისკენ მიმავალი გზის. კეთილი, ვნახოთ. მანამდე ერთი რამის თქმა სასახად შეიძლება, რომ დღეიდან არის გახსნილი გზა ირანის მოქალაქეებისთვის
საქართველოში უვიზო რეჟიმი ამოქმედდა მათთვის. ნახოთ, რა იქნება, მეც აბსოლუტურად გეთანხმები თქვენს აზრთა მდინარეობაში და მსჯელობაში. ეს არის მოვლენათა თანმიმდევრულად განვითარების და ადეკვატურად განვითარების შემთხვევაში, ეს არის გარკვეული, სერიოზული პერსპექტივა ეკონომიკური თვალსაზრისით. ნახოთ. მოდი კიდევ ერთი გლობალური თემა ავიღოთ სამსჯელოდ. ეს არის ანაკლიის ღრმა წყლოვანი პორტის საკითხი. წინაკვირაში საბოლოოდ გაცხადდა პორტთან დაკავშირებით, თუ ვინ გაუწევს ამ პროექტს კოორდინირებას, ვინ ააშენებს, ვის ჩაბარდა პროექტი. ეს არის TBC ჯგუფი და მამუკა ხაზარაძე. ეს ერთის მხრივ ფაქტია ის, რომ ქართულ კონსორციუმს მიეცა ამის საშუალება, ეს ერთი საკითხი თემასთან მიმართებაში, და მეორე თავისთავად მოცემულობა. ღრმა წყლოვანი პორტი ანაკლიაში. შენი აზრით, ირაკლი, ეს დღევანდელი ტვირთბრუნვის კონტექსტში რამდენად პერსპექტიული საკითხია და ამ საქმეში უმსხვილესი კაპიტალდაბანდება რამდენად რენტაბელურად გეჩვენება ხილულ მომავალში? კი ბატონო, მოგახსენებ ჩემს მოგზალებულ აზრს. აქ უნდა მიუდგეთ ასევე ორი ხედვა არსებობს და ჩემთვის ორივე დადებითია. პირველი, რომ ინფრასტრუქტურა ვითარდება საქართველოში და ეს არის გარკვეულწილად სამომავლო საქმე და TBC ჯგუფი არ მინდა რომ ვინმე ჩამომართვა რაღაც პრომოუშენში ან რეკლამაში, არის ერთ-ერთი ჯგუფი, რომელიც აწარმოებს ბიზნეს საქართველოში წარმატებულად და მას შეუძლია, ასე ვთქვათ, მენეჯმენტის გაწევა. კი, მენეჯმენტის გაწევა. გამომდინარე აქედან, ანაკლიის პორტის მნიშვნელობა სტრატეგიულად ალბათ რომ დავიწყოთ შეფასება, იქნება არაკორექტული, იმიტომ რომ ეს არის აი შეუფასებელი პროექტი საქართველოსთვის და არამარტო საქართველოსთვის. ეს გარკვეულწილად რეგიონში შეცვლის, ესე ვთქვათ, გავლენის სფეროებსაც და საქართველო აიღებს და აიმაღლებს სტატუსს როგორც პოლიტიკური მოთამაშე, თუნდაც და როგორც ეკონომიკური მოთამაშე, რადგან ანაკლიის პორტი შეიძლება გამოყენებული იქნას არამხოლოდ საქართველოსთვის, რომ საქართველოს გაუმარტივდეს და უშოთ ტვირთ ბრუნვა და არამედ რეგიონში შეიძლება ანაკლიის პორტი ვაქციოთ ესე ვთქვათ სტრატეგიულ პორტად, რომლიდანაც მოხდება განაწილება და ლოჯისტიკა შეიძლება საქართველოს წარმოს. მოიზიდავს სათანადო რაოდენობის ტვირთს, როგორ ფიქრობ? მე ვფიქრობ, რომ მოიზიდავს, რადგან დღესდღეობით იგივე მოვიყვან სამართლის და ეკონომიკის საბჭოს, როდესაც ჩვენ ადვოკატირებას უწევთ გარკვეულ კომპანიებს, თუნდაც ირანში აქამდე უვიზო რეჟიმამდე საუდის არაბეთი ავიღოთ, აზერბაიჯანი, სომხეთი, სხვა ქვეყნები, ყაზახეთი, ყველა დაინტერესებულია, რომ საქართველო გახადოს ეგრეთ წოდებული სატრანზიტო გზად. საქართველო ამას ვერსად ვერ გაექცევა. ისტორიულად საქართველო აბრეშუმის გზაზე გადიოდა და გამომდინარე აქედან ანაკლიის პორტის დატვირთვა, მე ვფიქრობ, იქნება იმაზე მეტი, ვიდრე შეიძლება ჩვენ ოცნებაში წარმოგვიდგენია. მაგრამ იმ პირობით, რომ ანაკლიის პორტის მშენებლობის სტანდარტები და შემდგომ ხარისხი მომსახურების იქნება შესაბამისი იმისა, რასაც მიჩვეული არიან მოთამაშეები ეკონომიკურ ბაზარზე. ეს თავის მხრივ ხომ არ შეუშლის ხელს მოქმედი პორტების რენტაბელობას? ფოთი, ბათუმი. მე იცით, საერთოდ მე მომხრევარ სიახლეების და ინოვაციების, მე მომხრევარ ზოგადად ახალი მოთამაშეების ბაზარზე. რატომ? იმიტომ რომ როდესაც ადამიანი დიდი ხანი, აი წარმოვიდგინოთ ესეთ ლუარსაბი, როდესაც დიდი ხანი იწვა, მისთვის ნებისმიერი მოძრაობა უკვე ტკივილის მომტანი და რთული იყო. გამომდინარე აქედან ფოთის და ბათუმის პორტი, რომელიც მუშაობს და მას სხვა კონკურენტი არ ყავდა დაუშვათ, ისინი გარკვეულწილად განვითარებაში შენელდნენ. მესმის. ახალი პორტის გამოჩენა, მითუმეტეს თუ იქ ისეთი ინვესტიციები განხორციელდება, რაზეც საუბარი იყო და ეს იქნება იმ დანიშნულებას და შეძლებს რომ თავი გაართვას დასახულ ამოცანებს, ფოთი და ბათუმიც განვითარდება და იქაც მოვა ეგრეთ წოდებული ინვესტორი იქნება თუ ქართული ბიზნეს ჯგუფები დაინტერესდებიან, რადგან დღეს შეიძლება ბევრი ეკონომისტი აკეთებს პესიმისტურ განცხადებებს, რომ საქართველოს არ აქვს ეს პოტენციალი, რადგან შეიძლება უბრალოდ მისი ხედვა ვერ მოიცავს ან მისი ფანტაზია ვერ წვდება იმას, თუ რა შეიძლება და როგორ შეიძლება საქართველოს გეოპოლიტიკური და თუნდაც გეოგრაფიული მდგომარეობების გამოყენება. გამომდინარე აქედან, მე ცალსახად მივესალმები პორტის მშენებლობას და არამარტო პორტის, არამედ ბატონი პრეზიდენტის გამოსვლაში იყო სხვა გადამზიდის
ანუ საქართველო მართლაც შესაძლებელია რომ გახდეს დისტრიბუციისა და ლოჯისტიკის ერთ-ერთი კუთხე როგორც ევროპისთვის, ასევე აზიისთვის. მოდით ეს როლი იყო საუბარი ინფრასტრუქტურულ ჰაბთან დაკავშირებით. ამოდის ხოლმე ეს მომენტები ზედაპირზე. კი, რატომაც არა, როდესაც ჩვენი ქვეყნის ნახევარზე მეტი ტერიტორია აუთვისებელია ინფრასტრუქტურულად და მიშვებულია და გაველურების პირას არის, რატომაც არა. კეთილი. მოდი, სმენელი გვიკავშირდება Skype-ის მეშვეობით, მოусმინოთ მას. ეთერში ბრძანდებით. მოგესალმებით. დილამშვიდობის დავამდელ დღეს. მადლობა, გისმენთ. ძინა გადაცემაში მე თქვენ კითხეთ ჰიპოთეკარების შესახებ, რომელსაც ფული გამოტანილი აქვს დოლარით იმ კურსით და აბარებენ სხვა კურსით. ახლა მაშინ თქვენ მითხარით, რომ ხელშეკრულებაში 100 აღნიშნულია, მაგრამ ხელშეკრულება, რომელიც კანონის საწინააღმდეგოა, ბათილია. ანუ ესე მინდა გითხრათ, რომ რუსეთის პრეზიდენტმა, რუსეთის პრემიერ-მინისტრმა მედვედევმა 4 მილიარდ ნახევარი რუბლი გამოყო ჰიპოთეკართა დასახმარებლად. ჩვენთან თუ რამე შეინიშნება ასეთი ხარჯი გიძლიათ გითხრათ. კეთილი. დიდი მადლობა ბატონო, რომ გვიყურებთ, გვისმენთ და ხართ ინტერაქტიული ჩვენ პროგრამასთან მიმართებაში. საკითხი ირაკლი, რომელიც დასვა მაყურებელმა, არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი სოციალური თვალსაზრისით და თუნდაც ეკონომიკური თვალსაზრისით. ანუ გაძვირებული წესხები. მომსახურება გაძვირებული დაახლოებით 40% წესხების მომსახურება. ეს რა თქმა უნდა შეჭირვებულ ეკონომიკას და მის თითოეულ ფიგურანს, თითოეულ მოქალაქეს, ვისაც აქვს ანალოგიური მდგომარეობა, ძალიან ძიმე ტვირთად აწვევა. ბუნებრივია იქნები საქმის კურსში და დაკვირვებული ამ თემასთან მიმართებაში, რომ დაახლოებით 2 კვირა გარკვეული კამპანიური ხასიათი მიიღო მოსაზრებამ, რომ სამართლებრივად სესხებელს აქვს ვალდებულება გადაიხადოს თანხა იმ კურსით, რა კურსითაც აქვს მიღებული თავის დროზე სესხი. ლოგიკა ამაში რა თქმა უნდა არის. მაგრამ შემდგომი მსჯელობები ცხადყოფდა იმას, რომ პრაქტიკა ასეთი არც სამართლებრივი, არც თქვათ მანამდე მსჯელობის თვალსაზრისით დღემდე საქართველოში არ დამთკარა. შენი აზრით, წერტილი რომ დაესვას ამ საკითხს, რა უნდა გაკეთდეს, რომ გადაწყდეს, აქვს თუ არა რეალურად სამართლებრივი საფუძველი ამ მოსაზრებას, თუ აქვს, მაშინ შესაბამისი ქმედებები განახორციელონ შესაბამისმა სტრუქტურებმა, იქნება ეს კომერციული ბანკები, იქნება ეს მისი რეგულატორი ეროვნული ბანკი, თუ როგორც არის. თუ არა აქვს, მაშინ რატომ არა აქვს? ერთხელ და სამუდამოდ, ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი და სენსიტიური საკითხია და სჭირდება ამას უფრო მეტი მსჯელობა და რაღაც გადაწყვეტილებამდე მისვლა. კი ბატონო, დიდი მადლობა ზარისთვის, მე მახსოვს თქვენი კითხვა იმ ეთერში. და ზუსტად მაშინ გავაჟღერეთ ჩვენ, რომ დავით ეკონომიკის და სამართლის საბჭოში დავიწყეთ მუშაობა, ესე ვთქვათ, პრობლემური კრედიტების ახალი სტანდარტების პროექტის შემუშავებაზე და პლუს ჩვენ გვაქვს გარკვეული მოსაზრებები სამოქალაქო კოდექსში 4 მუხლი, როგორ უნდა შეიცვალოს ისე, რომ საკრედიტო ორგანიზაციები და ფიზიკური პირები, სესხებლები დადგნენ ასე თუ ისე თანაბარ პირობებში. თან ალბათ ეს ისე, რომ საკრედიტო ორგანიზაციებიც არ დაზარალდნენ უსამართლოდ. რა თქმა უნდა, მე როგორც იურისტი, როგორც თუნდაც ადვოკატი და ეკონომიკის და სამართლის საბჭოს ერთ-ერთი პრინციპია, რომ ყველაფერში იყოს თანასწორუფლებიანობა. არ შეიძლება ერთი მხარე დაზარალდეს და მეორე მხოლოდ. და არის ამის შანსი, რაც თქვენ ზამეთ. რა თქმა უნდა, ჩვენ დღესდღეობით ვმუშაობთ და შემუშავებულია გარკვეული მეთოდიკა, თუ როგორ დავიცვათ მომხმარებელი მიკროსაფინანსოების, ონლაინ სესხების და ბანკების ვაქანალიიდან. ეს არის პირგასამტეხლოს რესტრუქტურიზაცია, ანუ არ გაიგოთ რესტრუქტურიზაცია ისე როგორც დღეს არის. დღეს მაგალითად მაგალითს მოვიყვან, როდესაც თქვენ გქონდათ ვალი და თუნდაც დარჩენილია ბოლო შესატანი, მაგრამ ვეღარ შეგაქვთ, თქვენი პირგასამტეხო ითვლება მთელი ძირი თანხი და რაც აბსურდულია და არ შეესაბამება სამართლის არცერთ პრინციპს. გასაგებია მესმის, რომ შეიძლება სამოქალაქო კოდექსში პირგასამტეხო არ ეწინააღმდეგებოდეს ესეთი გათვლა,
სამართლის სამოქალაქო კოდექს, მაგრამ ჩვენ უნდა ამოვიდეთ ყოველთვის სამართლის პრინციპიდან, რაც არის თანასწორუფლებიანობა, რაც არის დაუშვათ სამართლის ჰუმანურობა და სხვა ფუძემდებელი პრინციპები, რისთვისაც იქნება კანონი. ეხლა რაც შეეხება კურსის და სესხის მიმართ კურსის ცვალებადობას, თქვენ ალბათ მოისაზრეთ 399 მუხლის სამოქალაქო კოდექსის, სადაც მითითებულია პირდაპირ კურსის ცვალებადობის დროს მსასხებელს აქვს უფლება რომ გადაიხადოს კურსით, ყოფილი კურსით, მაგრამ აქ არის ცოტა სხვა მიმართებაში ნათქვამი. იცით რა არის? ეს არის იმპერატიული ნორმა. უფლება აქვს, არ ნიშნავს, რომ ბანკი ვალდებულია მოექცეს ესე. გამომდინარე აქედან არის ორი გამოსავალი, შეიძლება ნორმა გახდეს იმპერატიული და მიეთითოს. ხო, მაგრამ ეს უკან არიცხვით ვერ იმუშავებს. ხო, არა, უკან კანონს უკუძალა არ აქვს, მაგრამ აქ არის ესეთი რამ, ფორს მაჟორი, რომელსაც განიხილავენ იურისტები, არის ისეთი ფართომცნება, რომ ყოველთვის მოსაზრება აქვს. მაგალითად, ჩემთვის 40%-იანი ინფლაცია არის ფორს მაჟორი. რა თქმა უნდა. და გამომდინარე აქედან დევალვაცია. კი, რა თქმა უნდა, ეს არის ისეთი შოკი ეკონომიკისთვის, ჩათვალეთ, რომ ჩამოგვენგრა ეკონომიკა, უბრალოდ ვერ ვიგძენით ეს ისე, რადგან გარკვეული ზოგს დანაზოგი ქონდა, გარკვეულ წილად. დღეს, როდესაც საქართველოს ის ალბათ ამ ბოდიში ამ ფაქტორზე რომ ვერ ვიგძენით, სერიოზულ გავლენას ახდენს ენერგომატარებლებზე არსებული დაბალი ფასები. რა თქმა უნდა, ეს ერთი მეორესთან პირდაპირ. რა თქმა უნდა, გარკვეულმა ჩვენმა შესაძლებლობებმა დანაზოგებმა და ის რომ საქართველო სრულად არ არის ინტეგრირებული მსოფლიო ეკონომიკაში, ჩვენ გადაგვატანინა ეს კრიზისი. ჩვენ რო ყოფილიყავით ქვეყანა როგორც არის, თუნდაც ლიტვა, ლატვია, ესტონეთი და ესეთი შოკი განგვეცადა, ჩვენ დღეს ესე აღარ ვიქნებოდი და ესეთი ოპტიმისტურ განცხადებებს და კიდე სამომავლო პროექტებს არ განიხილავდი. ანაკლი სპორტს და კი, რა თქმა უნდა, ჩვენმა არ გვეგინდა თქვა, რომ ზოგი ჭირი მარგებელია. ამ შემთხვევაში ესე გამოვიდა. ამ შემთხვევაში ესე და რა ჯობს კაცმა არის ეს, ხო? კი ბატონო, ამიტომ აქედან გამომდინარე აუცილებელია, რომ სესხის ხელშეკრულებაში და ზოგადად იპოთეკურ ხელშეკრულებებში დადგინდეს იმპერატიული ნორმები, რადგან ჩვენისთანა ქვეყნისთვის ეს არის არასენსიტიური, არამედ მტკივნეული თემა. დღეს 70%-ზე მეტ ადამიანს აქვს სესხი და აქედან გამომდინარე ყველა არის ქონებით უზრუნველყოფილი. თან პლუს გავითვალისწინოთ, რომ დოლარიზაციის კოეფიციენტი 65-დან 70%-ამდე მერყეობს და ეს არის კატასტროფულად მაღალი ციფრი. უცხოელი ექსპერტები და გულშემატკივრები გამოთქვამენ სურვილს, იმედს, მოსაზრებას, რომ კარგი იქნება თუ ეს მაჩვენებელი 50-55%-ამდე ჩამოვა. ანუ 10%-იანი კლებაც კი იმდენად მნიშვნელოვანია ეკონომიკისთვის, რომ ამაზე საუბარი აღმატებით კონტექსტში მიდის. ბატონო. და ამ დროს რეალურად ირაკლი, აი ნახე რა ფაქტორს მინდა ხაზი გაუსვა. გამოცხადებული პრიორიტეტი ეროვნული ბანკისა, ლარიზაცია, საბოლოო ჯამში შედეგობრივი თვალსაზრისით დადგა ისე, რომ სულ საწინააღმდეგო მივიღეთ, გაიზარდა პირიქით დოლარიზაციის კოეფიციენტი. გაიზრდება. ამ ფონზე რაც არ უნდა დაიხატოს აღმატებითი სურათი თავარ რეგულატორთან, ბანკთან, ბანკთან, ეროვნულ ბანკთან მიმართებაში, მე ვფიქრობ, რომ თავარი ამოცანა უბრალოდ გადაუჭრელი და პირიქით ჩავარდნილი დარჩა და აი ეს პრობლემა რა თვალსაზრისით უნდა დარეგულირდეს, რა ზომები უნდა იქნას მიღებული, რომ ლარიზაცია გაიზარდოს და დოლარიზაცია შემცირდეს ეკონომიკაში. კი ბატონო, მე გეტყვით სამ მარტივ რეცეპტს, რომელიც ყველა ჩვენთაგანმა ვიცით, მაგრამ ეს არ სრულდება. პირველი, სესხები გაიცეს მხოლოდ ლარში. მეორე, შეიზღუდოს ბანკების ვაქანალია პირგასამტეხლო პროცენტის ზედა ზღვარი. დიახ. და მეორე, აღსრულების თემა. კერძოდ? კერძოდ გულისხმობ სამოქალაქო კოდექსის რამოდენიმე მუხლს, როდესაც დავუშვათ აუქციონის დროს თუ პირველადაც არ გაიყიდება ქონება, შემდგომ ფასი არის ნახევარი და თუ მეორედაც არ იყიდება ქონება, ფასი არ დგინდება, ვაჭრობა იწყება ნოლიდან. ძალიან მარტივია, როდესაც დავუშვათ ვიღაც სუბიექტის ბინა იყიდება აუქციონზე და მას ფული არ აქვს, თორე წინააღმდეგ შემთხვევაში მისი ბინა არ გავიდოდა აუქციონზე, ის ვერ გამოისყიდეს. გამომდინარე აქედან აღსრულებელი, ანუ ინიციატორი მევალეს თავისუფლად შეუძლია ჩაუგდოს აუქციონი, რათა ქონების ფასი განახლდეს.
მეორე აუქციონი შეიძლება ჩაუგდოს და ესეც ხდება პრაქტიკაში, როგორც ჩვენ გამოვიკვლიეთ და მესამე აუქციონიდან დავუშვათ ბინა ვაკეში, სესხებებმა შეიძლება იყიდოს მხოლოდ ვალის საფასურად. ნორმა საჭიროებს სხვანაირ რედაქტირებას და რედაქციას და ასევე აუცილებლად იმპერატიულად გასათვალისწინებელია ქონების აღსრულება, როდესაც ეს ეხება მოქალაქე ფიზიკურ პირს, არ უნდა ხდებოდეს რეალურ საბაზო ფასზე ნაკლებად. როდესაც რომ არ დაზარალდეს ქონების მეპატრონის, რა თქმა უნდა, მეოთხეს დავამატებ კიდე, აუცილებელია, როდესაც მიმდინარეობს აღსრულება და როდესაც საუბარი არის უკვე პრობლემური, როდესაც ხდება სესხი, რომ პირ გასამტეხლო ისევ ძირითანხიდან არ ხდებოდეს გათვლა და არ გრძელდებოდეს. ადამიანს ისედაც არ აქვს, მისი ქონება გადადის აღსრულებაში. აღსრულებამ შეიძლება გასტანოს წელი, ორი წელი. გააჩნია იქ გამოსახლება, როგორ მოხდება, გააჩნია იქ შეთანხმება. მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მიდის პირ გასამტეხლოს დარიცხვა და რომელიც დღეში შეიძლება აღემატებოდეს 500 და 600 ლარს. აბსურდულია ესეთი კანონმდებლობის ქონა ქვეყანაში, რომელსაც პრეტენზია აქვს, რომ იყოს ევროპის ნაწილი. ევროპის ნაწილში 9% გამო ისლანდიაში გამოვიდა მოქალაქეები, ანუ 2% იყო და 2% 9%-ზე აწია საბანკო განაკვეთი ბანკვა და გამოვიდა მოსახლეობა მოთხოვნით, რომ დაეჭირათ ბანკირები, რადგან ისინი გახდნენ გამომძალველები. ახლა მესამე პრობლემაც არის, ხო, რომ და ისლანდიაში შემდგომ საერთოდ სხვაგვარად განვითარდა პროცესები, როგორ დასრულდა, შეჯერჯერობით არ არის ცნობილი. ავიღოთ, ხო, აი რუსეთს ვაძაგებთ ყოველდღიურად, რუსეთმაც კი კურსის ცვალებადობა გამოაცხადა ფორს მაჟორად და აპატია კურსის ცვალებადობით გამოწეული გაძვირებული სესხები თავის მოსახლეობას. ჩვენ საუბრობთ ქვეყანაზე, რომელიც არ ითვლის მილიონობით ჯარისკაცს, რომელიც იღუპება სხვადასხვა ქვეყანაში რაღაც თავისი ამბიციების დასაკმაყოფილებლად. ასეთმა ქვეყანამაც კი შეძლო და სასამართლოების გადაწყვეტილებით დაამკვიდა პრაქტიკა, რომ პირ გასამტეხლო და ჯარიმები ჩერდება, როდესაც კრედიტი ხდება პრობლემური. აი რა გახდა ჩვენს ქვეყანაში. ამიტომაც ჩვენ ხომ არ გიფიქრიათ ამ საკითხის კონსტიტუციასთან მიმართებაში დანახვა, ხომ არ არის მოქმედი ნორმები არაკონსტიტუციური? არაკონსტიტუციური ნამდვილად არის, იმიტომ რომ ეს არის ბიზნესის სფერო და ჩვენ შეგვიძლია დავდოთ გარიგება, რომელიც ორივეს გვაწყობს. და ორივე შეთანხმებაზე დამთავრებული. ორივე შეთანხმებით, მაგრამ აქ არის პრობლემა ხა. არსებობს ფიზიკური მევახშეებიც, იქაც პრობლემაა. ისინი, ესე ვთქვათ, სამართლებრივი რეგულაციის სფეროს გარეთ რჩებიან უმეტეს ნაწილში, მხოლოდ ერთი ვალდებულება აქვთ, რომ ნოტარიულად დაამტკიცონ იპოთეკის ხელშეკრულება, რაც თვითონ იპოთეკის ხელშეკრულების ნორმებიდან გამომდინარე სავალდებულო. ეს არ ნიშნავს, რომ თავად გამსესხებელსაც ძირითადად ასეთი ფორმატი აძლევს ხელს, იმიტომ რომ გაცილებით დაცულად არის მისი დაბანდებული. რა თქმა უნდა, დაბანდებული. ამიტომ ჩვენ სადღაც უკვე ერთ კვირაში გამოვალთ ახალი, ესე ვთქვათ, კანონ პროექტის ინიციატივით, რათა შევიდეს სამოქალაქო კოდექსში ცვლილებები და დაწესდეს ახალი რეგულაციები პირ გასამტეხლო საჯარიმო სანქციები კრედიტებთან მიმართებაში და ვიმედოვნებ, რომ ამას არა მხოლოდ სახელმწიფო ორგანოები და პარლამენტი დაუჭერს ხაზს, არამედ სამოქალაქო საზოგადოებაც დაგვიდგება გვერდში და გახდება ჩვენთან ერთად ამის ინიციატორი, რადგან არ შეიძლება განვითარდეს ეკონომიკა, სადაც ქვეყნის მოსახლეობის 70%-ზე მეტი ვალით ცხოვრობს. კეთილი ირაკლი, მე ვფიქრობ, რომ ამ წამოწყებაში სერიოზული მხარდაჭერა გექნება, როგორც მედია სექტორის, ისე მთლიანად სამოქალაქო სექტორის. მაგის ვიმედოვნებთ. ნახოთ რა და როგორ გამოვა. მე მინდა ერთ საკითხს დაუბრუნდე, თავად შენი ნათქვამიდან გამომდინარე, როდესაც ბრძანე, რომ მომხრე ხარ ყოველთვის ინოვაციის ბაზარზე, ახალი სუბიექტების შემოსვლის, პანაკლეს სპორტთან მიმართებაში განაცხადდეს. კი ბატონო. და ამდაგვარად ბაზრის გამოცოცხლების. ასეთი რამ ხდება დღეს ქართულ სამედიცინო ბაზარზე, განსაკუთრებით ფარმაცევტულ ბაზარზე? სულ რამდენიმე დღის წინ გაცხადდა საჯაროდ, რომ ახალი ფარმაცევტული კომპანია, რომელიც ბაზარზე შემოსვლის რეჟიმშია, ეს არის ჰუმანიტი ჯორჯია, არის ცნობილი ბიზნესმენის და მილიარდერის ალექსანდრე მაშკევიჩის მიერ ინვესტიცია საქართველოში ამ მიმართულებით, სამედიცინო ფარმაცევტულ კონტექსტში. იქვე ითქვა, რომ მაშკევიჩს აქვს მზაობა მიიღოს მონაწილეობა ქართული ჰოსპიტალური სექტორის განვითარებაში.
შენია, რა თქმა უნდა, არაერთგვაროვანი არის და ბუნებრივია იქნება ბაზარზე დღეს მოქმედი ფიგურანტების რეაქცია, მაგრამ რეაქცია რეაქციად. მთავარი მე ვფიქრობ არის ის, რამდენად შეუწყობს ხელს რეალურად ეს დღეს სამედიცინო და ფარმაცევტულ ბაზარზე არსებული ვითარების გაუმჯობესებას, იგივე ხარისხის კუთხით, იგივე ფასების კუთხით. მე ვფიქრობ, სხვა მომენტი მომხმარებელს ნაკლებად აინტერესებს. მთავარი არის ხარისხი და ფასი პროდუქტის, ხო? რა არის პროდუქტი ფარმაცევტულ სექტორში? ეს არის მედიკამენტი, ეს არის სამედიცინო მომსახურება და ეს არის სამედიცინო ტექნიკა და ტექნოლოგია. როგორ ფიქრობ, რეალურად ეს სიახლე გამოაცოცხლებს თუ არა ამ ბაზარს და გააიაფებს თუ არა ამ ბაზარს? ძალიან კარგი კითხვა არის და მე ყოველთვის მიხარია თქვენთან ერთად ეთერში. მადლობა, იმიტომ რომ ისეთ თემებს ეხები და ისეთ აი ზუსტ კითხვებს ვამთ, რომელიც მართლა საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანია და ზოგადად ცნობიერებას ამაღლებს გარკვეული კუთხით. გავიმეორებ კიდევ ერთხელ, რომ ყველა მოვლენას აქვს რამოდენიმე ასპექტი, რამოდენიმე მხარე და მე ყოველთვის მივესალმები სიახლეს. რა თქმა უნდა, სუფთა ეკონომიკური თეორიით ახალი მოთამაშის გამოჩენა ბაზარზე, ეს არის იმპულსი. ეს არის ესე ვთქვათ ბიძგი, რათა დაიწყოს ცვლილებები. რამდენად კარგი იქნება ცვლილებები, ამის პროგნოზირება მათემატიკური გათვლებით და მოდელებით შესაძლებელია და მე ვთვლი ჩემი სუბიექტური მოსაზრებით, რომ ახალი მოთამაშე ბაზარზე ეს კარგია. ეხლა რაც შეეხება იმ პესიმისტურად განწყობილ ექსპერტთა ნაწილს ან საზოგადოებას, რომელიც ფიქრობს, რომ ეს ცუდია, ვიღაცა ეხა დაიწყებს ბიზნესის ხელში აღებას, რადგან მილიარდები აქვს. ერთი მონოპოლია შეიცვლება, ან ოლიგოპოლია შეიცვლება მონოპოლით და ასე შემდეგ. არის ეს რისკები, რომელიც ამ რისკს ვერავინ ვერ გაექცევა, მაგრამ დღეს დღეობით და ბოლო პერიოდია მე ძალიან მომწონს საქართველოს მთავრობის ნაბიჯები გარკვეული კუთხით. პირველი, ანტიდემპინგური კანონმდებლობა გვაქვს, კონკურენციის შემზღუდველი კანონმდებლობა გვაქვს, ესე ვთქვათ, საინვესტიციო კანონმდებლობას ვაწესრიგებთ. გამომდინარე კეთილინების შემთხვევაში ეს კანონმდებლობა იმუშავებს. რა თქმა უნდა, გამომდინარე აქედან მე არ ვთვლი, რომ ბაზარზე არსებული სუბიექტები დაიჩაგრებიან. თქვენ თუ თვლით ბაზარზე არსებული სუბიექტები, რომ დაიჩაგრებით, კეთილი ინებეთ და შეესაბამეთ იმ ახალ სტანდარტებს და განვითარების ტემპს აყევით. მე ერთ რამეს ვიტყვი, ირაკლი, რაც ჩემი აზრით არის ყველაზე შემაშფოთებელი მედიკამენტების ბაზართან მიმართებაში. ეს არის ხარისხის კონტროლი. რა თქმა უნდა, რამდენადაც მე ვარ საქმის კურსში და რამდენადაც ვფლობ ინფორმაციას, პრაქტიკულად დღესდღეობით ფარმაცევტული კომპანიების პატიოსან სიტყვაზე არის დამოკიდებული წამლის ხარისხი. ეს მათ არ მოეკითხებათ, არ არის ეს მათი საქმე. ეს არის და შესაძლოა მართლაც პატიოსან სიტყვაზე უნდა ენდოკიდეც, იმიტომ რომ ნუ მისივე ინტერესია გარკვეული თვალსაზრისით, მაგრამ სახელმწიფო იმიტომ არის სახელმწიფო, რომ უზრუნველყოს ჯანმრთელობის უფლება, ხო? მათ შორის. ვიცი რომ გარკვეული ცვლილებები ამ კუთხით იგეგმება, მაგრამ დღესდღეობით ვითარება არის ასეთი, რომ ხარისხის კონტროლი ქვეყანაში შემოსულ მედიკამენტზე არ ხდება. ერთადერთი, რაც ამ ვითარებას არეგულირებს, არის ის, რომ თუ კეთილსინდისიერი ქვეყნებიდან დავარქვათ ასე ჭარლებში არის შემოტანილი მედიკამენტი და თუ მას გააჩნია GMP ნიშანდება და GMP სერტიფიკატი, რაც გულისხმობს მთლიანად ციკლს კონტროლთან მიმართებაში, რომ არის გავლილი, აქ კითხვის ნიშნები არ არის პრაქტიკულად, ან გაცილებით ნაკლებია. თუმცა ჩვენ ბაზარზე საკმაოდ დიდია მედიკამენტების ის მოცულობა, რომელიც შემოდის ეგრეთ წოდებული მესამე ქვეყნებიდან და ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა კითხვის ნიშნები არის, მაგრამ მე გეტყვით, რომ თუ იგივე მესამე ქვეყნებიდან შემოტანილ პროდუქციასაც, სამედიცინო პროდუქციას აქვს GMP ნიშანდება, ეს ასევე ნიშნავს, რომ პრაქტიკულად იქ კითხვის ნიშნები ხარისხთან მიმართებაში არ უნდა იყოს. თუმცა თავარი მაინც აქ არის სერიული კონტროლი, რომელიც უნდა განხორციელდეს ნებისმიერ პრეპარატთან მიმართებაში, თორემ სხვაფრივ მესამე ქვეყნებში აქვს წარმოება, განსაკუთრებით ფარმაცევტული წარმოება ფარმაცევტულ გიგანტებს ევროპიდან და
ჩრდილო ამერიკიდან, იმდენად რამდენადაც გაცილებით იაფიჭდება წარმოების ხარჯების მინიმიზაცია ხდება. ნახოთ რა იქნება. ანალოგიური მოსაზრება მაქვს მეც პირადად, რაც თქვენ გამოთქვით ამ ბაზართან მიმართებაში. იმპულსი ნამდვილად არის, შეინიშნება კიდეც ეს იმპულსი საკმაოდ ძალუმად და დანარჩენს ვნახავთ. კი ბატონო, აი რეზუმირება რომ მოვახდინოთ. გიორგი, ძალიან კარგია რომ შემოდის შიში და საფრთხეები, შეიძლება ბევრი ვისაუბროთ საფრთხეზე, მაგრამ ვის დაუხოცია ცხრისფარამ გლიშიშით, ხო? რა თქმა უნდა. ჩვენ სახელმწიფომ ვიზრუნოთ სტანდარტების კანონმდებლობის ჰარმონიზაციაზე და მის შესაბამისობაზე წარმატებული ქვეყნების პრაქტიკასთან და შემდგომ უკვე ჩვენი ნების საფუძველზე მოვთხოვოთ ეს ყველა იმ პროვაიდერს, რომელიც ამ სფეროში ახორციელებს მომსახურებას. ყველაფერი აბსოლუტურად გეთანხმება. არაფერი გაუგებარი არ არის და იმედია აქეთკენ წავაკიდეს პროცესები, იმიტომ რომ მოვლენათა განვითარების ლოგიკა ამას გარნახობს, ან გვინდა რომ გვიკარნახოს, მაგრამ მე ვფიქრობ რომ მართლაც გარნახობს. ნახოთ. ირაკლი, გადაცემის დასრულებამდე ცოტა დრო დარჩენილი რამდენიმე წუთი და მე მინდა შევეხო ჩემი აზრით ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც მე პირადად მუდამ მაღელვებს და ვიცი რომ თქვენს დაინტერესებული ხართ ამ საკითხით. ეს არის დაზღვევის თემა. ამ შემთხვევაში მინდა ყურადღება გავამახვილო ავტომოტომფლობელთა სავალდებულო პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევაზე. არადა არ იქნა ამ თემის დაზრა. ხან რა უშლის ხელს, ხან რა უშლის ხელს, ძირითადად არის იმის შიში, როგორი განსაც მაქვს მე, რომ ამ პროცესის დაწყებას ხელს უშლის გარკვეული სოციალური უკმაყოფილების შიში. არადა ამ დროს რეალურად ავტომოტომფლობელთა პასუხისმგებლობის სავალდებულო დაზღვევა ჩემი ღმარწმენით არის ის საქმე, რომელსაც ჭირდება კარგი ახსნა, ბაზარზე გამოტანა და შემდგომ ეს გახდება როგორც სტიმულატორი თავაცადაზღვეო ბიზნესისთვის, მეორე რიგში, პირველ რიგში სოციალურ დაცვას აამაღლებს. მე ასე ვფიქრობ და თქვენ ხომ არ გაქვთ განსხვავებული მოსაზრება? არა, მეც გიორგი თქვენნაირი აზრი მაქვს, რადგან ჩემი პუბლიკაცია თქვენ გაზეთშიც იყო ამ თემასთან დაკავშირებით. ჩვენ ვცდილობთ ყოველთვის რომ ავტომფლობელთა პასუხისმგებლობის დაზღვევა, ეს არის ის ბაზა და ის ფუნდამენტი, რაზეც უნდა იდგეს სამოქალაქო საზოგადოება, რადგან თქვენ შეიძლება ყავდეთ მაგახე თავს მიცემ უფლებასო ძალიან მარტივად აუხსნა მაყურებელს, აუცილებლად ასია საჭირო. თქვენ შეიძლება ერთხელ მოაგროვოთ ფული, რომ იყიდოთ მანქანა და იმოძრაოთ, გადაადგილოთ ავტოტრანსპორტით ქალაქში, მაგრამ ღმერთმა დაგიფაროთ და გარკვეული ავტო საგზაო შემთხვევის დროს არ აღმოგაჩნდეთ ფინანსური შესაძლებლობა იმისა, რომ ზარალები აანაზღაუროთ. აი ეს გულისხმობს, რომ თქვენ როდესაც ფიზიკურ ან ვიღაცა ფიზიკური პირის ქონებას მიაყენებთ ზიანს, ან ჯანმრთელობას მიაყენებთ ზიანს, თქვენი ფინანსური ხარჯები, რაც უნდა მოგლოდოთ, არის დაზღვეული წინასწარ. მე მესმის საზოგადოების და მოდი აქვე ვთქვა და ამაში იხდი თვეში სავარაუდოდ რამდენს? მე ვთვლი რომ მინიმალური პაკეტი უნდა ღირდეს 25 ლარი, მაქსიმალური ეს უკვე გააჩნია რამდენად და რისკა. მე მაქვს ინფორმაცია რომ გაცილებით ნაკლებ ტარიფზე იქნება საუბარი, როცა მითუმეტეს უკეთეს. იქნება სადღაც 12-დან 20 ლარამდე თვეში. მითუმეტეს, აი 12-20 ლარი თვეში რა არის? შეიძლება პარკირებაზე არ დაუთვლია ვინმეს, მაგრამ აი 20-30 თეთრით რო აძლევთ იმ ადამიანს, იმაზე მეტი გამოდის თვეში. გამოდინარე აქედან ხალხო, აი მოდით ჩვენ რო ევროპა გვინდა და გავიძახით რომ რა რითვერ შევედით, რატო არ ვართ, რატო არ გიღებეთ. ადამიანი კომისია რომელიც ჩამოდის და ერთადერთი ქვეყანაა დარჩენილი. კი, ადამიანი რომელიც ხედავს რომ აი ესეთი ველურ პირობებში გვიწევს ცხოვრება, ეს არ მიგვიღებს ჩვენ. მოდით დავიწყოთ მოწესრიგება პატარ-პატარა და მესმის რომ საქართველოს დგა ძალიან სხვა ბევრი კიდევ პრობლემების ირგვლივ, მაგრამ ჩვენ თუ ვართ სოციალურად ორიენტირებული, ეს ბაზისია განა. ეს არ არის პატარა საკითხი, ბატონებო, ნამდვილად არ არის პატარა საკითხი. სოციალური დაცულობის ზრდასთან ერთად ეს არის ბიზნესის სტიმულირების საკითხი. რა თქმა უნდა, კი ბატონო, თუ ქართულ კომპანიებს არ შეუძლია უზრუნველყონ ბაზისთვის მისაღები ფასი, კი ბატონო, გამოაცხადოთ საერთაშორისო ტენდერი. მე ვფიქრობ, რომ შეუძლიათ. ძალიან კარგად შეუძლიათ, იმიტომ რომ თავისუფლად და მე საერთოდ ბიზნესის მოგება. ერთი სული აქვს, როდი შემოვა ეს პროდუქტი ბაზარზე, უბრალოდ თავად რატომღაც ჩემთვის გაუგებელია, რატომ არ აქტიურობენ და არ ლობირებენ ამ პროცესს
შესაბამისი მიმართულება. საჯარო სივრცეში ეს არ ჩანს და შესაბამისად მოსახლეობისთვის, მომხმარებლისთვის გაუგებარია რაზეა საერთოდ ლაპარაკი. მე და ჩვენი კოლეგები ვცდილობთ ამის ახსნას. ამას ჭირდება ცნობიერების ამაღლება და ამას ჭირდება ახსნა იმ სარგებლისა, თუ რა სარგებელი არის, როდესაც თქვენი პასუხისგებლობა, ჩემი პასუხისგებლობა არის დაზღვეული. გამომდინარე, აქ მიბმული იქნება აუცილებლად ამ დაზღვევასთან უკვე ტექნიკური დათვალიერება, როგორც. რა თქმა უნდა, ეს უკვე პროცესის შემდგომ ხავისთავად მოიტანს ამ ყველაფერს. კეთილი, ირაკლი, დიდი მადლობა დღეს სტუდიაში სტუმრობისთვის, მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ დღეს გაზეთ ბანკები და ფინანსების საათის სტუმარი გახლდათ ირაკლი თედორაძე, სამართლისა და ეკონომიკის სპეციალისტი და ჩვენ შევეცადეთ თქვენთან ერთად შევხებოდით რამდენიმე იმ მნიშვნელოვან საკითხს, რომელიც ჩვენს გარშემო ბიზნესში და ეკონომიკაში ტრიალებს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის, მომავალ ორ შაბათამდე გემშვიდობებით. დიდი მადლობა თქვენ მოწმე.